გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღვებით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მალხაზ რეხვიეშვილი. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რომლის შესახებაც უფრო ცვლად გადაცემაში ვისაუბრებთ. საპატრიარქოში დღეს სინოდის სხდომა მიმდინარეობდა. სინოდის სხდომას წინ უძღოდა ბოდბელი მთავარეპისკოპოსის მეუფე იაკობის საჯარო განცხადება, რომ მას პატრიარქის გადაყენებაში დახმარებას თხოვდნენ თავრობის მაღალჩინოსნები. სხდომა დასრულდა. საპატრიარქოს ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს თეოლოგ მირიან გამრეკელაშვილთან ერთად მიმოვიხილავთ. სახელმწიფო მიწების პრივატიზების საკითხი იქნება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის თემა. რა პროცესი მიმდინარეობდა 90-იანი წლებიდან დღემდე? სახელმწიფო ქონების გასურსების რა მაგალითები გვაქვს? ვინ ეუფლებოდა სიმბოლურ ფასად უძრავ ქონებას და რა პრაქტიკა არის დამკვიდრებული დღეს საქართველოში ამ მიმართულებით? ალექსანდრა აროშულთან ერთად ვისაუბრებთ აღნიშნულ საკითხზე. დღეს გადაცემის ბოლოს ჩვენ ვისაუბრებთ ბოშა ბავშვებისა და მათი განათლების საკითხის შესახებ, რა ყოველდღიურ პრობლემებს აწყდებიან ბოშა ბავშვები განათლების მიღების პროცესში და რატომ არის მნიშვნელოვანი საზოგადოების და სახელმწიფოს ჩართვა მათი ინტეგრაციის პროცესში. ჩვენ სიუჟეტი მოვამზადეთ, ასევე გადაცემის ბოლოს ვიხილავთ მეორე სიუჟეტს ხულოში შეშენებულ პირთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ და რამდენად ადაპტირებულია ხულოს ცენტრი. ეს სიუჟეტი მირიანთან ერთად მოვამზადა ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა. ასე რომ დაგველოდეთ საინტერესო ვიდეოები გვაქვს დღეს. არ დაგავწყეთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე, ახლა კი დროა პირველი თემის მიმოხილვა დავიწყოთ მახლა. დღეს მთელი დღის მთავარი თემა აქ შეიქმნა საპატრიარქოში წმინდა სინოდის ხნომა მიმდინარეობდა და წინ მეუფე იაკობის განცხადებდა უსწრებდა ყველას გვახსოვს ალბათ კვირის განმავლობაში, რასაც საზოგადოებრივი ინტერესი მოჰყვა განსახილველ თემებს შორის, ასევე უკრაინის ავტოკეფალიის მხარდაჭერის საკითხიც უნდა ყოფილიყო, თუმცა მთელი ყურადღება მეუფე პეტრეს განცხადებას დაეთმო. მან განაცხადა, რომ წმინდა სინოდმა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება პირადად პატრიარქმა სინოდის თავმჯდომარემ. მან ასევე განაცხადა, რომ მისი გადაყენება მღვდელმთავრობიდან იყო უსამართლო. მიზეზად კი ეკლესიის მამათვალობაში მხილება დაასახელა. თეოლოგი მირიან გამრეკელაშვილი ჩვენი სტუმარი იქნება და მასთან ერთად ვისაუბრებთ თავარი თემის შესახებ. მირიანი ახლა პირდაპირ ეთერში გერმანიიდან გვერდება Skype-ის საშუალებით და ვისაუბრებთ საპატრიარქოს ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესახებ, რომელიც დღეს მთელი დღის განმავლობაში საზოგადოებების მაღალი საზოგადოებრივი ინტერესით სარგებლობს. აღნიშნული თემა, მირიან, როგორ გესმით? ჩვენი ყავს თუ არა მირიანი? მე ამას ჩვენ მოკეთ ველოდებით მირიანს პირდაპირ ეთერში. მე მგონი ტექნიკური ხარვეზია და სანამ ტექნიკური ხარვეზი გასწორდება, მანამდე მიმოვიხილოთ ის განმავლობაში რა ხდებოდა. ჩვენ ნახეთ სინოდის ხდომის დასრულებამდე დატოვა მეუფე პეტრემ სხდომა და საკმაოდ სკანდალური განცხადება გააკეთა, რაც გულისხმობდა საპატრიარქოს მხილებას, მათ შორის პედოფილიაში, რაც არის არამარტო ცოდვა, არამედ სისხლის სამართლის დანაშაულიც. შესაბამისად მთელი დღის განმავლობაში ყველა საინფორმაციო სააგენტო, ტევ პირველი მთავარი არხი, რუსთავი 2, იმედი და ჩვენ ბუნებრივია ვსაუბრობთ ამ თემებზე. იქიდან გამომდინარე, რომ ეკლესიას განსაკუთრებული ნდობა აქვს საქართველოს მოსახლეობაში და განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა საკითხს. მაგრამ საინტერესო ასევე ისიც, რომ მათ შორის იღუმენია თამარ გამყრელიძეც, გამოეხმაურა აღნიშნულ განცხადებაზე და მან ასევე თქვა, რომ ეს ფაქტი დიდი ხანია ცნობილი იყო. გარდა ამისა, სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებმაც გააკეთეს საკუთარი კომენტარი. მათ შორის იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია, რომელმაც აღნიშნა და ხაზი გაუსვა პატრიარქის მნიშვნელობას ქვეყნის ერის ცხოვრებაში. კი, დღეს კომენტარებს აკეთებდნენ როგორც საპარლამენტო, ასე არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრებიც და საკმაოდ საინტერესო გამოხმაურებით. მირიანი, ჩვენ ყავს პირდაპირ ეთერში მახლა შემოგვერთა. მირიან, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორ გესმით ჩვენი? მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით? მესმის. მინდა საუბარნა დავიწყოთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ჩვენ ვახსენთ შესავალში მეუფე პეტრეს განცხადება. იყო ყოველთვის მოულოდნელი, ბევრს გაუკვირდა, მოკლედ ბევრს მქონდა რაღაც კონკრეტული შეფასებები. თქვენი შეფასებები როგორია? რამდენად თქვა მოსალოდნელი ან მოულოდნელი იყო ეს განცხადება თქვენთვის? როგორ შეაფასებდით იმ შინაარს, რაც აი ამ განცხადებაში გაიჟღერა? Ну, фактически, ის რომ სინოდის ხტომა იქნებოდა ძალიან დაძაბული, იყო მოსალოდნელი. ამ კონკრეტულ განცხადებას მეუფე პეტრეს მხრიდან და ზოგადად ამ თემატიკის, ანუ მე ველოდებოდი, რომ ეს თემატიკა იქნებოდა აქტიური და გააქტიურდებოდა. ამის საფუძველს მასდევდა დაპატიმრებული დეკანოზი გიორგი მამალაძის წერილი, სადაც იყო აშკარა მინიშნება, რომ იმ შემთხვევაში თუ სინოდი არ მიიღებდა სასურველი გადაწყვეტილებას, დეკანოზის ძმა გაახმოვანებდა რაღაცა ტიპის ინფორმაციას და სწორედ ამ ინფორმაციის გახმოვანება იყო მისი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი საზრუნავი მოცემულ მომენტში, რომელზეც ის ძალიან ბევრს ფიქრობს თავის საკანში. მაგრამ ის გაბედულება, ასე რომ ვთქვათ,
რასაც დღეს ადგილი ჰქონდა მეუფე პეტრეს მხრიდან, ჩემთვის რო არ დაგიმალოთ, იყო სრული მოულოდნელობა. Და ის სიმხდალე თავის მხრივ როაც გამოიჩინა სინოდის ყველა წევრმა, თუ ისინი ასე ვთქვათ უსამართლოდ მეუფე პეტრეს ტაშას დაეთანხმნენ, თუ ესეთი ესეთ რამეს ჰქონდა ადგილი. მირიან, ჩვენ ნახეთ საპატრიარქოს პასუხი მეუფე პეტრეს ბრალდებაზე, რომ ის განაყენეს მღვდელმთავრობიდან და საკმაოდ ბევრი მითქმა მოთქმარი თავად ტერმინებთან დაკავშირებით, რომ აგვიხსნათ რა ხდება მეუფე პეტრეს ირგვლივ. რჩება თუ არა ის მთავარეპისკოპოსად, რჩება თუ არა ის ეკლესიის წევრად, ან რა განსხვავებაა განაყენეს და განკვეთეს შორის და რა შეიძლება ველოდეთ მეუფე პეტრესგან, რა ბერკეტები დარჩა მას? ნუ განსხვავება ფაქტიურად მართლაც არსებობს. ის ერთია, თუ ის მხოლოდ გადააყენეს მღვდელმთავრის ასე თქვა ადმინისტრაციული ფუნქციისაგან, რაც აღარ იქნება ეპარქიის მმართველი. მეორე არის, რომ საუბარი იყო თუ არა მისი ხარისხიდან განკვეთამდე, მას რჩევა ბერკეტი, რომ გაასაჩივროს მიღებული გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში მას ასე ვთქვათ არბიტრად შეუძლია ან მოიპოვოს საქართველოს, ასე ვთქვათ, შეუძლია მოითხოვო პერახალეს თომას სინოდისა, სადაც მას მოუსმინე და ამ არ მიღების შემთხვევაში მას შეუძლია ასე ვთქვათ არბიტრად მოიწვიოს მსოფლიო პატრიარქი კონსტანტინოპოლისა, ამ შემთხვევაში ბართლომე. მირიან, ამ კითხვას იმიტომ გისვამთ, რომ სხვა დროსაც იყო შემთხვევები დაპირისპირების ეკლესიაში, რომელიც სხვადასხვა შედეგებით მთავრდებოდა ხოლმე, ხო? ჩვენ გვახსოვს ზვიადის ტიერ საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული, ჩვენ ხედავთ ეკლესიაში დაპირისპირებებს და ამ დაპირისპირებებიდან ეკლესია გამოდის ხოლმე ძირითადად უდანაკარგოდ და თვითონ ინსტიტუტი ეკლესიის რჩება ძლიერი, მათ შორის ხშირად განსხვავებული აზრის დევნის ხარჯზე. ამჯერად თუ ველით, რომ ისევე გადაურჩება ეკლესია საზოგადოების მხრიდან კრიტიკას ან სამართლის მხრიდან დევნას, ხო, იმიტომ რომ მეუფე პეტრემ რაც ისაუბრა სისხლის სამართლის დანაშაულია ფაქტობრივად. ამ შემთხვევაში თუ ველით, რომ ეკლესია ისეთივე ძლიერი გამოვა აქედან, როგორც მანამდე იყო? სიმართლე რომ კარგ თემას შეეხეთ, მინდა გითხრათ, ესე იგი მართლაც ადგილი ჰქონდა ხშირად ამ მსგავს შემთხვევებს საქართველოს ისტორიაში, ის კი არა და ესეთი ტიპის ბრალდებაც ochonda aset pat patriarchs saqenebuli mgdelmtavris shmeupeshi avalishvilis mier tumsa mashin situatsia sagvarad mogvarda mokta shios ganqeneba aset vkat ganqeta situatsia chaifartsxa tumsa dges sva realoba gvaqs sva situatsia gvaqs dges aset vkat media tsashualebebtan tsdoma ak nebismir survels visat surs es aris chven svorob socialuri medis პირობებში, როდესაც ნებისმიერი ადამიანი უკვე თავად არის მედია ერთეული, ესე რომ ვთქვათ, და ეს ადვილად სიტუაცია არ ჩაიდეს. თქვენს მიერ ხსენებულ კრიზისებშიც თამაშდებოდა შემდეგი მოდელი, რომ საქმის ჩაფარცვაში და ასე ვთქვათ, ძალებში საქართველოს საპატრიარქოს ყოველთვის ეხმარებოდნენ სახელმწიფო ინსტიტუციები და თავად სახელმწიფო. თუ ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდა, მაშინ აქვს შანსი ეკლესიას, რომ ბოლომდე წაგებული ამ სიტუაციიდან არ გამოვიდეს. მაგრამ საუბარი აქვს სულ სხვაგვარად წარიმართა. პირველი ჩვენს მიერ ნახსენები ისტორიული შემთხვევები იყო უფრო ბრალდებები, ასე ვთქვათ, ფაქტიური მასალების გარეშე, მაგრამ მეუფე პეტრე საუბრობს ორ მოწმეზე, რომელთაც შეუძლია ასე ვთქვათ სინოდის წინაშე ვისაუბრონ და ფაქტები დაადასტურონ. ეს უკვე არის სხვა განზომილება და ეს უკვე თვისობრივად არის სხვა. დიახა, მინდა საინტერესოა ამ კონტექსში თქვათ სახელმწიფოს მესვეურების მართლ პარტიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, როდესაც განცხადებები თქვი, ჩვენ თქვით გიორგი გახარიამაც გააკეთა, აღნიშნა პატრიარქის როლი საზოგადოების განვითარებაში, სახელმწიფოს განვითარებაში. აი მიხედავთ ამისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ის წარსული გამოცდილებები, დღევანდელი ვითარება, რიტორიკა, რა პოზიციას დაიკავებს მართველი პარტია, იქნება ისინი თუ არა ერთსლოვნები და თქვა დაიჭერენ თუ არა პატრიარქის, ესე ვთქვა, მხარს დაუჭერენ უფრო ვცლად და აი რა ვითარებას მივიღებთ ამ მართულებით? ესე იგი განსხვავებული შეფასებები გვაქვს. სიტუაცია ცოტა არის მრავალწახნაგოვანია. მათი განსხვავებები აშკარად არის ასე ვთქვათ მიმართული პარტიარქის მხარდაჭერისკენ. ამას ჩვენ ვხედავთ.
მაგრამ ესე იგი უნდა გავითვალისწინოთ, რომ მოსემულ მომენტში საპატრიარქოსა და პატრიარქის როლის შეცუსტება რაღაცნაირად თავრობას ათქობს, ხო? ორი ვარიანტია. ესე იგი მეუფე იაკობი გააქტიურებს თავად საპატრიარქომ, თავად საპატრიარქომ, ხო, და პატრიარქი ხო ამ სინოდის წინ ზუსტად აი ამ მოვლენების წინ მას ესაუბრა იმაზე, თუ როგორ ცდილობს სახელმწიფო ასე ვთქვათ საპატრიარქის გადაყენებას და დაჩაგვრას და ასე ვთქვათ მეორე საკითხია, რატომ გააკეთეს ეს ხომარი სკანდალის აგორების შემთხვევაში ანკარებიდან აი ხელისუფლება უკვე ამით მე ეს არის ერთი ვერსია. მეორე ვერსია რომ მეუფე პიტეს ასე ვთქვათ ამყარი მეტიფთა გაბედილება შესაძლებელია სწორედ დაკანახები იყოს იმით რომ და მათ შორის მეუფე პეტრეს განცხადებაც და ეს ჩაკეტილობა ამ პროცესის გულტოვებს იმ რეალობაში, რომ არაუდებზე ვსაუბრობთ ზოგადად და ფაქტები ფაქტობრივად არაფრის შესახებ არ ვიცით. თუმცა მეორე მხრივ რაც ვიცით, ფაქტი არის ის, რომ მეუფე იაკობს მოყვა ეს ბოლო სკანდალი, მეუფე იაკობის განცხადებას მოყვა, რომელიც შეიძლება ითქვა შეუნდეს მას, მას შემდეგ რაც ახსარება ჩააბარა პატრიარქს. მეორე მხრივ ნახეთ, რომ დეკანოზი მამალაძის შეწყალების მოთხოვნით მიმართავენ სახელმწიფოს და აქეთ ამ ფლანგზე ჩვენ ხედავთ, რომ რაღაც სიტუაციები ლაგდება და სამაგეროდ დაისაჯა მეუფე პეტრე, რისთვის დაისაჯა და რა მოხდა კონკრეტულად სინოდის ხდომაზე, ასევე არ ვიცით და ვარაუდის დონეზე ვიცით ესეც. დეკანოზი თამაზ ლომიძე და დეკანოზი ილია ჭიღლაძე დღეს საუბრობდნენ, რომ ამით პრობლემა არ მოგვარდება, იმით რომ განაყენებენ ეხა მეუფეს, მეუფე პეტრეს. ძალიან საინტერესოა, რა ვარაუდები გვაქვს, როგორ დალაგდა შიგნის საპატრიარქოში მდგომარეობა ისე, რომ ადამიანი, ვისაც მოხვა ბოლო სკანდალი, დარჩა, შეიძლება ითქვას, ეკლესიის წიაღში, ადამიანი, რომელიც მუდმივად იცავდა მამალაძეს, განაყენეს ეკლესიიდან და თავად მამალაძეს შეუნდობენ და თავისუფლების თხოვნით მიმართავენ პრეზიდენტს. ანუ რა სასწაული გადმოვიდა ასეთი ამ სინოდის ხდომაზე, რომ კარტები ასე დალაგდა? კარგად შეგეძლოთ, ამიტომაც ჩვენ თავიდანვე უნდა ვეცადოთ, ანუ უნდა ვეცადოთ, რომ ეს მოვლენათა, ეს ასე ვთქვათ, ჯაჭვი როგორმე ნორმალურად დავალაგოთ, ისე რომ აი ამ სიტუაციის ახსნამდე მივიდეთ. ესე იგი, ჩემი საზრით, მდგომარე, ანუ მოვლენები განვითარდა ასე. ეს კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს არის ჩემი ვარაუდი, მხოლოდ ჩემი ვარაუდი. ესე იგი, ჩემი აზრით გავრცელდა ინფორმაცია, რომ დეკანოზი მამალაძე აპირებდა რაღაცა ინფორმაციის გაჟღერებას, რომ მან გაუგზავნა წერილი ასე ვთქვათ ერთ-ერთ ტელევიზიას, ტელეკომპანია პირველს, ამ ინფორმაციის გაჟღერების შემდეგ საპატრიარქომ გააქტიურა იაკობი, თხოვა მას, რომ ასე ვთქვათ ესაუბრა ხელისუფლების მტრილ დეტოლაზე, ეს როგორც ასხვევა, ისე განხორციელდა, მოხდა სინოდის მოწვევა სასწრაფო წესით, სადაც მთავარი საკითხი იდგა შემდეგნაირად. ბუში, ანუ გამოვიყვანოთ მამალაძე საპატრიარქოდ, საპატიმროდან, თუ არა, რა მოხდება, თუ არ გამოვიყვანთ და რა მოხდება, თუ გამოვიყვანთ. პასუხი ამაზე ნათელი იყო, რადგან მის საიდუმლო წერილში უკვე ეწერა, რომ თუ სინოდი მას არ გამოიყვანს, ძმა იყეს ფლოვანი ფაქტი. და სწორედ ეს მინიშნება არის ის ფაქტანთო საკითხი და ის ასე ვთქვათ ბიფურკაციის წერტილი, რიც ირგვლივაც კარტი ასე დალაგა. ბოლომელობა იყო უბრალოდ მეუფე პეტრეს ესეთი სიმკაცის დასწის წერობა და დასჯა მისი კიდეც. დიახ, მირიან, ბოლო კითხვით გადმოვალთ თქვენთან ერთგვარად შევაჯამოთ აღნიშნული საკითხი. სწორედ გიორგი მამალაძეც ვახსენეთ, ასევე იყო ხსენება იმ შესახებ, რომ პეტრეც იცავდა, ანუ მის პოზიციის კენ იყო და გააჟღერდა ასევე ვარაუდიც, რომ
თქვათ, ბევრი ელოდება უკვე გიორგი მამალაძის მკვეთრ პოზიციას, რომ ის ბოლომდე საკუთარ პოზიციაზე იქნება და ამ შემთხვევაში პეტრეს არმია ტოვებს და იტყვის იმ სიმართლეს, რომ ისეთ კმაც სურდა. მისი აზრით სიმართლეს, ხო? მისი აზრით სიმართლეს, ხო, ბუნებრივია, როგორც თქვენ ვარაუდებს გამოთქვათ, ასევე ესეთი ვარაუდიც გავრცელდა Facebook-ში, ასევე ისიც წერია, რომ პეტრეს სწორედ აი ეს ვითარება მისი თქვათ განყენება ეკლესიიდან ამ შემთხვევაში კერდა ალაგებს სიტუაციას, არამედ უფრო მეტად გამწვავებს. აი ამ კუთხით რა შეიძლება მივიღოთ, იქნება თუ არა ეგრეთ წოდებული აქციები, მხარდამჭერი აქციები და ამ შემდეგ. დიახ. ვარაუდ პირველს არ ვეთანხმები, თუ დეკანოზი მამალაძე გამოვა საპატიმროდან, მაშინ ის გამოვა ერთადერთი პირობით, რომ ის გაჩუმდეს და საერთოდ აღარასოდეს აღარაფერი აღარ თქვას, ეს გარიგება იქნება ალბათ. ჩემი აზრით, უკანაგრძელ შემთხვევაში მის გარეთ გამოშვება სასწრი არ აქვს და ესე იგი მეორე ვარაუდი არის საკმაოდ საინტერესო, რამდენადაც ასე ვთქვათ, პეტრეს დასჯა და მისი ასე ვთქვათ სიტუაციიდან თამაში გარეში გაყვანის ცდელობა უარესია, რადგან მათ ფაქტიურად დასაკარგი აღარაფერი აღარ აქვს, არანაირი თემა, თავი თემა საპატიერთან აღარ აქვს. საპატიო მოიტომა მისი ბოლომდე ესე ვთქვათ დაშაგრა და გაწირვა და მას ის ხარ დარჩენია რომ სიმართლე მთელი ძალით იყიროს. სხვა გამოსავალი მას უბრალოდ არ აქვს. დიახ, მერია, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს. მერია გამრეკელაშვილი, თეოლოგი გერმანიიდან გვერთვება და მადლობა რომ მოახერხეთ და ესეთ ექსტრემალურ ვითარებაში ჩაგვერთვეთ. წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა. კარგად ზანდებოდეთ. არანაგლები ექსტრემალური, კარგად ზანდებოდეთ მერია. არანაგლები ექსტრემალური სიტუაცია იყო დღეს სინოდის ხდომის შემდეგ, მათ შორის ჩვენი კოლეგები მუშაობდნენ ექსტრემალურ სიტუაციაში. ერთადერთი რაც მინდა ვთქვა ჩვენგანაცემის სახელით არის რომ სიმართლე გვაინტერესებს მხოლოდ, არანაირი ინტერესი არ აქვს სხვა ამ საკითხში და რა თქმა უნდა კაცრად ვემიჯნებით ნებისმიერ ჰომოფობიურ განცხადებას, რომელიც შეიძლება გაკეთდეს რომელიმე სასულიერო პირის მხრიდან, მათ შორის თავად მეუფე პეტრემაც მოიხადა თავის განცხადების გამბოლში და დააზუსტა რომ ის ამ ტერმინში გულისხმობდა საეკლესიო დანაშაულს, კერძოდ პედოფილიის ცოდვას და არა ჰომოფობიურ გამონათქვამს, თავადაც მოიხადა ბოდიში, ასე რომ პრინციპში შეგვიძლია შემდეგი თემისკენ დავიძრათ ახლა და არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხისკენ, რომელიც აი ამ ყველაფერმა ფაქტობრივად გადაფარა და დღის მთავარი თემებიდან ამოაგდო. დიახ და ერთ-ერთი საკითხი, რაზეც საუბრობდნენ სანამ ჩვენ შემდეგ თემაზე გადავალთ მალხას, იყო ასევე უკრაინის ავტოკეფალიის საკითხი, რომელზედაც არც ერთი კომენტარი არ გაკეთებულა. ხო, ბუნებრივია, თუმცა ესეც უნდა ყოფილიყო დღის წესრიგში სინოდის ხდომის და ჩვენ გადავდივართ შემდეგ საკითხზე, რომელიც პრივატიზაციის საკითხს ეხება, სახელმწიფოს დიახ. ხო. და შენ წარადგინე. არ არის პრობლემა. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონების განკერძოება საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ დაიწყო. ამ პროცესებში ყოველთვის ჰქონდა მნიშვნელოვანი როლი იმას თუ რამდენად იყავი დაახლოებული კონკრეტულ თანამდებობის პირებთან და პრივატიზაციის პროცესში ძირითადად არა თავისუფალი ბარისა და თანასწორი კონკურენციის პირობებში, არამედ სახელმწიფოსთან დაახლოებული კონკრეტული მაღალჩინოსნების ხუშტურებზე მიმდინარეობდა ხშირ შემთხვევაში. ხელისუფლებების ცვლილების პარალელურად ყოველთვის არსებობდა იმედი, რომ მანკიერი პრაქტიკა შეიცვლებოდა. ბოლოს გავრცელებული ინფორმაციით, წყალდუბოში მდებარე სანატორიუმებს ბიძინა ივანიშვილი შეიძენს და აღადგენს. ალექსანდრა აროშულთან ერთად შეაფასებს საქართველოსში 90-იანი წლებიდან მოყოლებული როგორი იყო პრივატიზაციის პრაქტიკა და რამდენად დაცულია რიგითი მოქალაქეების ინტერესები, უბრალო მოკვდავების ინტერესები შეიძლება. ალექსანდრა, პირდაპირ ეთერშია ჩვენთან. საღამოშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავსაუბრობთ ამ თემაზე, როგორც ჩვენ შესავალში თქვით, ეს ამბავი არის, რაზეც საზოგადოება ძალიან ხშირად საუბრობდა და ამბობდა ამ მანკიერი პრაქტიკის შესახებ. მოკლე ისტორიული ექსკურსი რა ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რა ახასიათებდა 90-იანების პრივატიზებას, როგორ დაიწყო ეს პროცესი და ვთქვათ როგორ მიმდინარეობდა იმ წლებში და დღემდე როგორ მოვიდა. საღამოშვიდობის, დიდი მადლობა, რომ ამ დაწებული ვითარების ფონზე მაინც საუბრობთ ასეთ თემებზე, რომლებიც ძირითადად მივიწყებული ახალმე, ხო? ეს პრივატიზაციაზე ნაკლებად მიდის ჩვენთან საუბარი, იმიტომ რომ ეს გამოცხადებულია რაღაცა ერთგვარ ესეთ პოზიტიურ მოვლენად და რაღაცა ჩვენი ეკონომიკური გუნდის ერთი მიმართულებაც არის, ხო? და პრინციპში აი ეს თქვენ რაც ახსენეთ, ხო, რომ ეს 90-იანებში ეს და ზოგადად პრივატიზაციის ისტორია საქართველოში ძალიან
კავშირდება ასე ვთქვათ, აი ამ ქონების თანამდებობის ბორდად გამოყენებას, მეგრთამეობას, აი ამ რაღაცა 90-იანებისთვის დამახასიათებელ კლანურობას და ასე შემდეგ. ანუ ეს გადანაწილება სახელმწიფო საკუთრების არ მომხდარა სამართლიანად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ჩემი ხმამ ესმის უკაცრავად, რაღაცა პროდიუსერებს თქო გაასწოროთ და ჩემი ხმა გაიგონოთ. იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ, გესმის ჩემი ალექსანდრე? კი. როდესაც საუბრობთ 90-იანების პრივატიზებაზე, აქვე მინდა რომ შეეხოთ თანამედროვე პრივატიზებასაც, იმიტომ რომ ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ მართალია მეთოდები შეიცვალა, თუმცა თავისი სულისკვეთებით პრივატიზაცია დიდად არ განსხვავდება თანამედროვე იმ 90-იანების წლების, ეგრეთ წოდებული პრიხვატ ჩიკობის ფორმისგან დიდად არ განსხვავდება. სივილური ფორმით შეიძლება. კი, იგივე გრძელდება გავრცელებული აზრით. ნამდვილად და ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი ის არის, რომ საქართველოს კონტექსტი, გარდა იმისა, რომ ზოგადად პოსტსაბჭოთა ქვეყნებში პრივატიზაციის საკითხი არის ძალიან სპეციფიური, იმიტომ რომ ფაქტობრივად ხო პრივატიზაციასაც ხო აქვს თავისი გლობალური ისტორია, მაგრამ ფაქტობრივად ასეთი ტიპის პრივატიზაცია, რაც ეკონომიკის სტრუქტურულ ტრანსფორმაციასთან ერთად ხდება, იქამდე არ უნახავს ხო ასე მასობრივად დაუშვათ მსოფლიოს და ამიტომაც არის ეს პრივატიზაცია, აი აქ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ეს თიუხაში ექსპერიმენტი. მაგრამ საქართველოში ისიც მნიშვნელოვანია, რომ არ მომხდარა ასე ვთქვათ ჯანსაღი ფორმებით პრივატიზაცია და არსებობს პრივატიზაციის სხვადასხვა ფორმები. ჩვენ ახლა პრინციპში დღეს უკვე საუბრობთ იმ ფორმაზე პრივატიზაციის, რომელიც აი აგრესიული სრულმასშტაბიანი პრივატიზაციაა, ხო, და პრინციპში ჩვენ 2003 წლიდან ვართ აი ამ რეჟიმში, 2003 წლიდან ჩვენი ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი მიმართულება თქვა გამოცხადებული ეს აგრესიული სრულმასშტაბიანი პრივატიზაცია, რაც გულისხმობს მთელი აი ამ პრივატიზაციის პროცესის დაჩქარებას და ბოლომდე მიყვანას, ხო? მაგრამ იმისთვის აი ეს ნარატივი, ეს რაღაცა პრივატიზაცია როგორც პოზიტიური მოვლენა, ცოტათი ეჭვის ქვეშ დავაყენა, თავისებელია რომ ვისაუბროთ სოციალურ უთანასწორობაზე, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ ამაზე დიდად საუბარი არ მიდის, ზოგადად ეკონომიკური უთანასწორობა და საშემოსავლო უთანასწორობა ძალიან დაკავშირებულია პრივატიზაციასთან, იმიტომ რომ პრივატიზაცია თავის თავში უკვე აი ნეოლიბერალური პრივატიზაცია, ხო, რაც დაუშვათ 20 საუკუნის ბოლოდან იწყება, თავის თავში გულისხმობს ორეთ ისეთ სფეროებში შეხწევას და ისეთი სფეროების ასე ვთქვათ, ისეთ სფეროებში საბაზრო პრინციპის შეტანას. ანუ ეს არ არის მხოლოდ საკუთრების ფორმის ცვლილება რა, ეს არ არის მხოლოდ მფლობელის ცვლილება, ასე ვთქვათ, აი ესეთი სივრცეების, ობიექტების თუ საწარმოების შინაარსი და ფუნქცია იცვლება და ამის ძალიან კარგი მაგალითია თუნდაც საჯარო სივრცე ან ჯანდაცვა და ასე სხვა სფეროები, ხო, რაც დაკავშირებულია ადამიანების ფუნდამენტურ. ალექსანდრე, საერთოდ აი სახელმწიფო სერვისი ვერ იქნება. დიახ, აი სახელმწიფო საკუთრების განკერძოება, ჩვენ ასე დავიწყეთ საუბარი, თქო რა პირობებით უნდა მოხდეს და რასაც თქვენ საუბრობთ, რადგან ეს არის სახელმწიფო ქონება და ის თქო ამ პროცესებში ადამიანების თანასწორობის დაცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. აი რა პირობებით უნდა მოხდეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონების პრივატიზება, ისე რომ ეს მიმართული იყოს თითოეული მოქალაქის კეთილდღეობის ამაღლებაზე? კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისთვის. პრინციპში იმისთვის, რომ ამ კითხვას პასუხი გავცეთ, მე ორი სიტყვით იმასაც უნდა შევეხოთ, თუ როგორ მოხდა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ამ სახელმწიფო ქონების აღწერაც კი არ ჩატარებულა თავის დროზე და დღემდე აი ამ ინვენტარიზაციის პროცესში ძალიან ბევრი რამ არის დაკარგული და აღურიცხავი და ეს პრივატიზაცია, როგორც თქვენ თქვით, ასევე ეს დატაცების და რაღაცა ესეთი ეკონომიკურ დანაშაულებებთან ასოცირდება, ხო? იმისთვის, რომ აი ამ პრივატიზაციის პროცესს, რასაც ჩვენ პრინციპში გვერდს ვერ ავუვლიდით, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამ სტრუქტურული ტრანსფორმაციის პროცესში ეს ქონება, ეს მთლიანად ეს სისტემა უნდა გადაწყობილიყო. მაგრამ ის, რაც შეგვიძლია გაგვითვალისწინა, ბინადავშოთ, რაც სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა გაითვალისწინეს, არის ის, რომ არსებობს დაუშვათ პრივატიზაციის ისეთი ფორმებიც, რომლებიც და სხვა შეიძლება ძალიან გავრცელებულია ეს დასავლეთში, ხო? განვითარებულ ეკონომიკებში, საბაზრო ეკონომიკებში, ისეთი ფორმები, რომლებიც გულისხმობს დაუშვათ შრომითი კოლექტივების მიერ შესყიდვას, ან ნაწილის აქციების ნაწილის ფლობას სახელმწიფოს მიერ და დაუშვათ
კერძო ოპერატორების ან კერძო მფლობელებისთვის დაწესებას თამაშის წესების, ხო, როგორიც არის დავუშვათ ფასის ზრდის შეზღუდვა, ან როდესაც სახელმწიფო თავად გეგმავს და მხოლოდ სერვისის განკერძებას აკეთებს, ხო? და იმისთვის, რომ აი კარგად წარმოვიდგინოთ, რომ აი ესეთი მექანიზმები რამდენად მნიშვნელოვანია, ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ არ სუსტად განვითარებული საბაზრო ეკონომიკა და სუსტად განვითარებულ კაპიტალისტურ ქვეყნებს ახასიათებს, ესე იგი, როგორც ფართო უმუშევრობა, მასობრივი უმუშევრობა, ასევე სიკვდილიანობა, სიღარიბე, ზოგადად ეს სოციალური მოწყვლადობა და სწორედ ამიტომ არის, რომ აი თუნდაც ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე ხო შრომის ინსპექციაზე და გონია რომ დაშვით აი მხოლოდ ეს გამოასწორებ და აი ამ ტრაგიკულ შემთხვევებს, ეს უბრალოდ მაგალითი, მაგრამ თვალსაჩინო მაგალითია, აი ახაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ როდესაც აი ამ წმინდა საბაზრო და წმინდა საბაზრო გზით, ესე ვთქვათ, განკერძოებას არავითარი შემსხვდავი მექანიზმები არ გააჩნია, ხო? არავითარი, ასე ვთქვათ, რეგულირების მექანიზმები არ მუშაობს, როდესაც ესეთი მოწყვლადია, სოციალური გარემო, სუსტია ინსტიტუტები, იქ რა თქმა უნდა მოგებაზე ორიენტირებული მესაკუთრე, მოგებაზე ორიენტირებული საწარმო ან ობიექტი აუცილებლად მიმართულია იმისკენ, რომ შრომის მაქსიმალური დაზოგვის ხარჯზე მიიღოს მაქსიმალურად პროდუქტიული და მაქსიმალურად დიდი მოგება და ეს შრომის დაზოგვა გულისხმობს ისე მაქსიმალურად ათვისება სამუშაო ძალის, როგორც არის მისი სიცოცხლის ათვისებაც, ხო? აი სწორედ აი ესეთი, ეს ძალიან ესეთი მაგალითია, ხო, რომ თუ აი ამას რაღაც არ დაუპირისპირ და ეს არის პირდაპირ, ასე ვთქვათ, შეოქცევადი პრაქტიკა. ასევე არის ჯანდაცვის შემთხვევაში. Ну, ჯანდაცვის სფერო ძალიან საინტერესო თემაა პრინციპში, იმიტომ რომ 99% კერძო საკუთრებაშია გადასულ. უბრალოდ სხვა მიმართულებით მინდა წავიყვანო საუბარი, იმიტომ რომ უშუალოდ პრივატიზების თემაზე ვსაუბრობ, ჯანდაცვის პოლიტიკა ცოტა ძალიან შორს წაგვიყვანს და ამდენი დრო არა გვაქვს დღევანდელ გადაცემაში. აი ბიძი ბოლოს რაც გავრცელდა ინფორმაცია, იყო რომ ბიძინა ივანიშვილი იყიდის ფაქტობრივად ძალიან წყალტუბოს, ხო? ყველა სანატორიუმს იყიდის, აღადგენს, მერე იაფად გავყიდიო ინვესტორებზე, თუ რაღაც ესეთი მოაყოლა ამ ბავმა. ჩვენ ნახეთ ფაქტობრივად სიმაღლის და მიხედვით მთელი სამთავრობო კაბინეტი და პარლამენტი, რომელიც საუბრობდა, რომ აი ბიძინა ივანიშვილი უპრეცედენტო პროექტს ახორციელებს წყალტუბოს განვითარებისთვისო. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ გავლენების გამოყენებით ისარგებლებს ვიღაც, ამ შემთხვევაში ერთი ოლიგარქი და ხელში ჩაიგდებს სახელმწიფოს საკუთრებაში არსებულ მართლა უნიკალურ კურორტს და იმისთვის, რომ ასეთი ფაქტებისაგან თავი დავიზღვიოთ, რა უნდა გამოვასწოროთ, რა დათქმები უნდა ჩავწეროთ მათ შორის კანონმდებლობაში, რომ ვიღაც ამ ლარად არიყიდოს ბათუმის ბულვარი და არ ჩაგვიდგას მეორე ხუთი ჩათამჯენი, იმიტომ რომ მისია, იმიტომ რომ თუ მართლა მისია და ამ პირობით აქვს ნაყიდი, მეორე წავა და სასამართლოში მოგვიგებს დავას. აი რო არ დადგეს ამისი აუცილებლობა, რომ ამ ადამიანებს მეორე სასამართლოში ედა. ალექსანდრე, მალხაზ ასე მინდა შეგახსნათ ისიც, რომ არაერთხელ ვრცელდებოდა ესეთ შეხედულება, რომელსაც ესეთი ტიპის ნაკვეთები იყიდებოდა, ხოლმე იქ ცენტრალური მისასვლელი გზა უკვე მოსახლეობისთვის აღარ იყო ხელმისაწვდომი და საჭირო იყო თქვა და შემოგებლო ამეთისაც ხარჯიც უძვირდებოდა მოსახლეობას და ბევრი ესეთი ვითარება მივიღეთ არაერთ მიწასთან. მაგრამ რა არის გამოსასწორებელი იმისთვის, რომ მსგავსი ფაქტების წინაშე აღარ დავდგეთ? კი ბატონო, იცით, ზოგადად ეს წყალტუბოც არის, ეხა კი არსებობს რაღაცა ტიპის, ასე ვთქვათ, ლეგალური გაწერილი, ასე ვთქვათ, ნუსხა, თუ რა შეიძლება იყოს სტრატეგიული ობიექტი, ხო? მაგრამ წყალტუბოც ჩემი აზრით არის სტრატეგიული ობიექტი, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური კურორტი ბალნეოლოგიური, რომლის ანალოგიც შეიძლება, ნუ არ ვიცი, რეგიონში თუ არა, უფრო დიდი მასშტაბებითაც არ გქონდეს, ხო? და ამ შემთხვევაში წყალტუბო უნდა იყოს საოცრებად საერთო სარგებლობის ობიექტი, ანუ ის არის, ასე ვთქვათ, ყოველას ეს სიკეთე, საზოგადოებრივი სიკეთე არ უნდა იყოს დაუშვათ ისეთი, არ უნდა განვითარდეს ისე, რომ იქ შესვლა არ შეეძლოს ჩვეულებრივ მოქალაქეებს და მხოლოდ ტურისტული პოტენციალით მოხდეს მისი ათვისება და რაღაცა ესეთი ძალიან ძვირადღირებული სასტუმროების მხრივ, ხო? და ამ მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ესე იგი წყალტუბოში დღეს 22 არსებული 22 სასტუმრო
უბრალოდ 15 არის ჯერ კიდევ სახელმწიფოს ბალანსზე. ჩვენ აი ამ პროცესს დავაკვირდეთ, ხო, ის რამდენიმე სასწრაფო რომელიც დღეს უკვე გასფრისებულია, იქ ნამდვილად არ შეუძლიათ ადამიანებს შესვლა და დაუშვათ აი ამ რაღაცა სიკეთით სარგებლობა, ხო? აი ეს პროცესი რო ესე გაგრძელდეს, ნელ-ნელა მოხდეს ეს პრივატიზაციის პროცესი, ჩვენ მივიღებთ აი ამ და ესე ვთქვათ აი ძალიან ისეთი ძვირადღირებული და მოსახლეობისთვის შეუღწევად სივრცეს. მაგრამ აქ საინტერესოა ის, რომ ბიძინა ივანიშვილი აქ ჩვენ გვერდით რო წავიკითხეს განცხადება ნიუსი, ასე ვთქვათ, აი ყურადღება მიაქცია წინადადებას, რომ აქ გვევლინება არა როგორც ბიზნესმენი, არამედ ის ამბობს ესეც წინადადებას, რომ სახელმწიფოს დღეს არ გააჩნია რესურსები, რომ მოახდინოს წყალტუბოს რეაბილიტაცია და ის თამაშობს აქ სახელმწიფოს როლს. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ სინამდვილეში ჩვენ დავსვათ კითხვას იმის შესახებ, თუ რატომ არ გააჩნია სახელმწიფოს დღეს იმის რესურსები, რომ თავად განახორციელოს აი ასეთი ტიპის ობიექტების რეაბილიტაცია და მისი რაღაცა საერთო სარგებლობის დაბრუნება, ხო, აი ამისთვის. არ ვიცი, ის გაასხვისებს, არ გაასხვისებს. აი ჯერ თი როგორ განხორციელდება ეს რეაბილიტაციის პროცესები, ესეც საინტერესოა, მაგრამ მე რა შემიძლია ახლა გითხრათ, არის ის, რომ არსებობს ისეთი ტიპის მართველობის ფორმები, ხო? აი რაღაცა ტიპის ბალანსის პოვნა, რომ შესაძლებელი იყოს როგორც რაციონალური გამოსავალი. არსებობს ისეთი ტიპის მართველობის ფორმები, სადაც თუ დავშათ იქნება რაღაცა ტიპის ინტერესი საზოგადოების გარო წყალტუბო არ გადაიქცეს, ეს ჩაკეტილ რაღაცა კერძო პრივატულ სივრცედ, შესაძლებელია დადება, არ ვიცი ზუსტად ეს პრინციპი, ეს უნდა დაჯდეს ვიღაცა და აი ეს კარგად შეისწავლოს რა. სხვაჩვენს პრივატიზაციაზეც არ გვაქვს ჩვენ საერთოდ კვლევები და ეხლა მეც რომ საუბრობ ამ თემაზე, ცოტა უხერხულია ჩვენ. როგორც ბევრ სხვა თემაზე, რომელიც ხოლმე წინას არჩენოდ ხდება მართლი ელიტის ინტერესის სფერო. მადლობა ალექსანდრა იმის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ჩვენი დღევანდელი საეთერო დრო დასრულდა, თუმცა რა თქმა უნდა სხვა თემებით დაგიბრუნდებით ხოლმე. ალექსანდრა აროშვილი სოციალური პოლიტიკის მკვლევარი იყო ჩვენი Skype სტუმარი და ვსაუბრობდით პრივატიზებაზე და იმაზე, თუ რა ფორმებით ხდებოდა, ხდება და იქნებოდა სასურველი, რომ ხდებოდეს ჩვენს ქვეყანაში. თუმცა არის მეთოდები, რომელიც არსებობს, მიდგომები პრივატიზებასთან დაკავშირებით, თუმცა ამ მეთოდებზე შრომა საჭირო და რაღაც საქართველოს საუკეთესო მაგალითის და ესეთო სიტუაციის მოძებნა. გადავდეთ ჩვენ შემდეგ საკითხზე, რომელიც ბოშებს ეხება, განათლებას, მათთვის განათლების ხელმისაწვდომას და ასევე მათ ყოველდღიურობაში სახელმწიფოს და საზოგადოების უფრო მეტ ჩართულობას, რადგან ისინი საზოგადოებაში უფრო მეტად იყვნენ ინტეგრირებულები, რადგან არაერთი სტიგმა არსებობს, სტერეოტიპი, რომელსაც აუცილებელი გაქარწყლება სჭირდება, როგორც ვიცით ახლავს შენ მოგვიმზადე სიუჟეტი და მოკლედ რამდენიმე სიტყვით გვითხარი, რა შეიძლება საუბარი. ვიდეო გვექნება ქობულეთიდან, ქობულეთის მეხუთე სკოლაში 70-ზე მეტი ბოშა მოსწავლეა, მათ შორის პირველ კლასელებს ვეწვიე და ცოტა ხანი ჩემს ნაცვლად იმუშავა ერთ-ერთმა გოგონა, რომელსაც თურმე ჟურნალისტობა უნდა. მე ერთ შევახსენე მაყურებელს, რომ აღნიშნული ვიდეო არის მომზადებული აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტის ფარგლებში. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ვიდეო და დაუბრუნდებით ეთერში. ნახოთ. რა ქვია და რაგვარი ხარ? ალიბოვა. სახელი? ვიოლა. ვიოლა ალიბოვა. რომელ კლასში ხარ ვიოლა? მეორეში. რომელ კლასში? დუკეშია, პირველ კლასში. აი, არავიშო. პირველ კლასში ვარ. რა სწავლობ ახლა? ეს რა არის აქ? ასოები. მე გადმოგავარებ მიკროფონს და შენ დაუსვი შენ კლასელებს შეკითხვა. რომელ კლასელთან მივიდეთ? ნატალისთან. აუნდი ნატალისთან. და გინდა. რა გინდა მომიტან? ექი. რა უთქვა? ხმოვნები. ა ე ი ო უ. ოშა. ხ
თქვენ თვითონ შეგიძლიათ დარწმუნდეთ, რომ მთლიანად შედგა სოციალიზაცია. ეს პროცესი ახლა არ დაწყებულა, დაიწყო თითქმის 10 წლის წინათ. ბავშვები სისტემატურად დადიან სკოლაში, თამაშობენ ერთად, სპორტულ ღონისძიებაში ერთად მონაწილეობენ, ძალიან უყვართ ფეხბურთი, ანუ მათ შორის არავითარი განსხვავება არ არის. ისინი ვერ გრძნობენ, რომ არიან, ვთქვათ, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, ვერ გრძნობენ ვერც თანატოლებისგან, ვერც მეზობლებისგან და ვერც მასალებლებისგან. სიმართლეში რომელი პირებია? სუდაი. ეს რომელი ასოა? სუდაი ხოჩა. იმის დროს ბავშვები სკოლაში არ მოდიან და თვითონ მათი პასუხები ასეთია, რომ არა აქვთ ტანსაცმელი, არა აქვთ ქურთუკი, ან არა აქვთ შესაბამისი ფეხსაცმელი და აი ამის გამო არ დადიან. არ ვიცით ახლა ეს ნამდვილად სინამდვილეს შეეფერება თუ არა, მაგრამ ძალიან ხშირად დავინახავთ ქუჩაში ბავშვებს, რომლებიც მართლაც რომ დადიან საზაფხულო ფეხსაცმელით და ქურთუკების გარეშეც. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ხელშემშლელი პირობა, რომ ისინი არ ვერ მოდიან სკოლაში. პროექტები ხორციელდება ჩვენ სკოლაში 2014 წლიდან, რომელიც ძალიან უწყობს ხელს ბოშა მოსწავლეთა სოციალიზაციას მათ ქართულ თანატოლებთან. ეს იყო ქართული ენის, სახელმწიფო ენის შესწავლის კლუბი, იყო ცეკვის კლუბი, იყო თეატრის კლუბი და აი თეატრთან დაკავშირებით ძალიან პოპულარობით სარგებლობდა ეს კლუბი, ცეკვის კლუბიც ასევე პოპულარობით სარგებლობდა სასკოლო საზოგადოებაში და მთელ მუნიციპალიტეტში. თეატრალური კლუბის ფარგლებში ჩვენმა მოსწავლეებმა დადგეს რამდენიმე სპექტაკლი, რომელშიც ჩართული იყვნენ თანაბარი რაოდენობით ბოშა და ქართველი მოსწავლეები. რა თქმა უნდა, ეს ხელს უწყობს სახელმწიფო ენის შესწავლას, მათ დაახლოებას სკოლასთან, იმიტომ რომ ისინი წლების წინ ვიცით, რომ არ დადიოდნენ, არ სკოლა მათთვის იყო უცხო გარემო. დაწერილი გვაქვს საპროექტო განაცხადი და ველოდებით თანხების მოძიებას, რომ აი ამ თეატრალურ კლუბთან, ცეკვის და სახელმწიფო ენის შესწავლის კლუბთან ერთად განათლების სამინისტროსგან მოვიპოვოთ ბოშური ენის შესწავლის კლუბის გავხსნათ, თვითონ ბოშა, ეთნიკურად ბოშა იქნება მასწავლებელი, რომელიც არამხოლოდ ბოშებს, არამედ ქართულ ბავშვებს ასწავლის ბოშურ ენას, იმიტომ რომ ეს ენა არის გადაშენების საფრთხის, მომაკვდავი ენა, გადაშენების საფრთხის წინ დგას არამხოლოდ ენა, არამედ კულტურა და ჩვენ შევეცდებით, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ბოშურ ენას. ჩვენ პირდაპირ დავრუნდით ჩვენს ნაცვლად, იმუშავეს, ძალიან კაი იყო. შეგვიძლია დავიძრათ პრინციპში შემდეგი და დღევანდელი გაცემის ბოლო ჰეშტეგის. დიახ, ჩვენ უნდა მოგვიყვეთ იმედა ბოლქოძის შესახებ, რომელიც საკუთარი უფლებებისთვის იბრძვის მაღალმთიან აჭარაში და ზოგადად აჭარაში ძალიან ბევრი გამოწვევა დგას ადაპტირებული გარემოს მიხედვით, ასევე ისე ვთქვათ, ინკლუზიური გარემოს შექმნის მიმართულებით და არა მარტო აჭარაში, არამედ მთელ საქართველოში, რადგან ეს არის გამოწვევა. იმედა საუბრობს იმ ყოველდღიური საჭიროებების შესახებ, რასაც ის აწყდება საკუთარ საცხოვრებელ ადგილში გადასაადგილებლად და მას კონკრეტულად ისე ვთქვათ, აქვს მოთხოვნები მუნიციპალიტეტის. რაც ჩვენი გადამღები ჯგუფი იყო იქ, იმედა ითხოვს მათ შორის რაც 40-მეტრიანი მონაკვეთზე გზის გაკეთებას, რომ მას შეეძლოს გადაადგილება. ეტლით, როცა ჩვენი გადამღები იყო ჩვენი გადამღები ჯგუფი იყო იქ, მაშინ მოვიდნენ მერის თანამშრომლები შესაბამის სამსახურიდან რაღაცა აზომვების ჩასატარებლად. მოკლედ, შეგვიძლია ნახოთ ეს სიუჟეტი დღეისთვის ბოლო ჰეშტეგი და დავემშვიდობოთ მაყურებელს ხვალამდე და ვიდეო დაუტოვოთ. დიახ, რა თქმა უნდა, ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით, ხვალ ზუსტად 19 საათზე შეხვდებით. მადლობა, რომ გვიყურებთ. კარგად ბრძანდებათ. კარგად ბრძანდებათ. მე ვარ იმედა ბოლქვაძე, 22 წლის. რამდენ წელია ვზივარ ეტრილში? 5 წელია, მე მგონი თუ 6. დამისვეს დიაგნოზი, რომ მქონდა ALS, ამიოტროფიული სკლეროზი, რომელიც წვევს კუნთების სიკვდილს და არის პროგრესირებადი. იდრიდან როც ეტრილი დამჭირდა, მივხვდი, რომ ეტრილი მჭირდება და მეხმარება დედა ჩემი და ჩემი მეგობრებიც, მაგრამ
ძირითადად ჩვენ ერთად ცხოვრობს მარტო დედა. სახლი სოფელი არ არის ადაპტირებული და სახლის ადაპტირება იდეას ჯერჯერობით არ ნამჭირვებია. მიყვარს ჯდომა კომპიუტერთან და მუშაობ. კომპიუტერთან ვატარებ დაახლოებით 18 საათს დღეში. 13-ის ვიყავით 12-ის ჯერ შეშენ არ ვიყავით და დამაინტერესა ვებ დეველოპმენტმა, ანუ კოდებს წერდი და ასე შემდეგ. 15 წელს ვიყავი უკვერო, მოვიდა პირველი შეკვეთა. 15-ის ვიყავი, როცა შემეკვდა მხედველობის პრობლემები. დავანებეთ ვებ დეველოპმენტს, იძულებით მარ დავანებე. და მე დამაინტერესა გრაფიკონმა დიზაინმა. 17-ის ვიყავი თუ 18-ის მანდაც მოვიდა ის პირველი შეკვეთა. მერხელების მოძრაობა, როცა დაირღვა 20-ის ვიყავი, მომიწია, რომ დამეებინა თავი გრაფიკული დიზაინისთვის, სადაც მერე ავირჩიე პროფესიად ის, რომ ყოფილიყავი პიარ მენეჯერი. სახლის პირობებს ვწარობდი, რაღაც წიგნი მქონდა, რაღაც კი არა და ლიტერატურა მქონდა ბევრი და აი მაგის საშუალებით. ინტერნეტში ვისწავლე უცხო ენები, წიგნიც კი არ მქონია მაგისთვის, არ ვიყიდე რატომღაც, იმიტომ რომ ინგლისური იყო ძამარტივი სხვათა შორის და სკოლაში ვსწავლობდი. ვსწავლობდი ხმაგან ნათქვამია, იმიტომ რომ ორსანი ვიყავი 9 წელი. არ ვსწავლობდი, იმიტომ არ ვსწავლობდი, რომ ადამიანი ზოგადად რასაც ხედავს, უნდება ის და გამონდის ის რაგანემოში. ვიზრდებოდი მე ალბათ ჩამოყალიბდებოდი იმათ, რომ არ ყოველყავი შემოპირინდა. ხედავდი იმას, რომ მთელი 12 საათი ახალგაზრდობა იდგა ბირჟაზე. მე ვიყავი კურორტ ბეშუმის პიარ მენეჯერი. სამწუხაროდ აღარ ვარ რადომღაც. და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ბეშუმი არის ძალამაგარი ადგილი და აუცილებლად ასტუმრეთ. მუშაობდი სახლიდან ძირითადად, არ დავდიოდი ოფისში. ჩემი სახლის გარეთ არ გავცურვარ 2 წელიან მეტი. და რატომ? იმიტომ რომ სოფელში არ არის სანაპირო. ტაქსი ზონდე ვერ მოდის, რადგან გზა არ არის კარგი და აქედან ჩერებს დაახლოებით 20-30 მეტრი. და სახლიდან ტაქსამდე გავყავარ მეგობარს. ჩემი სახლიდან აბგზამდე ადაპტირებულის კი ვითხო, მაგრამ რაღაც რთული იქნება ჩემთვის. ცენტრში არ არის უეცარი მდგომარეობა. იმედია გვექნება მალე ის დრო, რომ ხულოს ცენტრამდე ადაპტირებულის გვქონდეს. სხვაჩონს ეხა ვართ ხულოს მერიის წინ. ადაპტირებული შენობები არის, შენობა უფრო სწორად არის ხულოს მერია, ეგეც მხოლოდ იმ მხრივ, რომ აქ რაღაც პანდუსი, ერთი პანდუსი. დანარჩენი რა არის ადაპტირებული ხულოში ეხა ვფიქრო. აი ეს არის რესურს ცენტრი, რომელიც არის შეშონბირის მოწმობა უნდა ვიღო. აიღო შეშონბირმა იდეაში აქ. პანდუსი არ აქვს. როგორც ხედავ. მერის მარჯვნივ არის ხულოს თეატრი, ძამაგარი შენობა, შესვლის მცდელობა. რამოდენმეჯერ როცა მქონდა პანდუსი არის. გარემო როგორია? რომ არა საზოგადოების დამოკიდებულება არბათ არ აუშავს. ნუ ადაპტირება და ისა და ესა და
რაღაცებს თავი რო გავანებოთ საზოგადოების დამოკიდებულება არის საშინელი. თან საშინელი და თან მომგებიანი. კაცი დამსევდა, გინდა თუ არა 5 ლარი უნდა მოქცევა. მომგებიანი აბა. გავიგეთ რომ ვართ საწოდავები და საწყლები, მაგრამ თქვენი აღიშენება საჯაროდ იმის რომ ჩვენ ვართ საწოდავები და თან ხარც რო უსვამ, თან რო გვესმის, ეს ცოტა გამაღიზიანებელია. ყულოს ბევრი ბევრი ეტრით მოსარგებლი არის, რომელიც გაერთად გამოდის. მიზანი ალბათ არის ის, რომ დამოუკიდებლად გამოვიდე ქუჩაში და ვიცხოვრო როგორც არაჩვენებები ცხოვრობენ. ის შეგძნება, რომ შენ ხარ ადამიანი და კაია რა. და მთავრობაც მინდა, რომ ადამიანებად ლიდეს, არა მარტო შეშენებებს, არაშენებებსაც. მეკვე მთავრობას პრობლემა ის, რომ გონია რომ ადამიანები არ ცხოვრობენ თავიანთ ქვეყანაში.